ეს ეროვნული სააგენტოს დირექტორი გიორგი სამანიშვილი გახლავთ ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო გიორგი. დილაშტების მოგესალმებით. მოგზაურობისთვის შემოდგომა, რაც რა თქმა უნდა რთულს უკავშირდება სასახლო პერიოდია. შემოდგომის ერთ-ერთი ასე ვთქვათ მოლოდინი ეს არის თველი ყოველთვის. სასახლო პროცესია და რა თქმა უნდა ამ პროცესს მოძდებდეს შემდგომ უკვე რაც საინტერესებს უკვე ეს იქნება გლეხს, მოსახლეობას, ღვინო და ასე შემდეგ. ამიტომ დავიწყოთ როგორ მიმდინარეობს თველი, ამდენად უხმოსავლიანი იქნება წელს და უკვე მერე ვისაუბროთ თქვენის მდგომარეობაზე. კი ბატონო, თველი უკვე კახეთში ფაქტიურად დასრულდა თველი, შეიძლება ვთქვათ, რომ ნახევარზე მეტი საქართველოში უკვე დაკრეფილია, თუმცა ალბათ მალე დაიწყება საგარეჯოში აქტიური კრეფა არის და დასავლეთ საქართველოში, ქართლი და დასავლეთ საქართველოს გველოდება. მოსავალი ისეთი უხვი არ არის, როგორც ჩათშანი იყო, მაგრამ საკმაოდ კარგი მოსავალია მაინც. 106000 ტონა ყურძენია გადამუშავებული დღეს დილით, რომ ნახე მონაცემები დაახლოებით ეს კახეთში მხოლოდ და დაახლოებით 100 მილიონ ლარამდე არის ასული ამ ყურძნის ღირებულება. ანუ საკმაოდ ისეთი უხვი შემოსავალი შეიძლება ვთქვათ მევენახეების ოჯახებში. ასე რომ თველი გაგრძელდება და შემდეგ რაჭა ლეჩხუმი, გურია სამეგრელო და დამთავრდება ალბათ ნოემბრის დასაწყისში უკვე მთელი საქართველოში. ძალიან კარგი. რამდენი საკოორდინაციო შტაბი გაქვთ თქვენ და ბუნებრივია ეს ინფორმაცია შემოიძინოთ. ინფორმაციას რეალურ დროში. რეალურ დროში აღვიცხავთ თითოეულ კილოგრამ გადამუშავებულ ყურძენს, ანუ ოფიციალურად რაც მუშავდება, შემდეგ იმისთვის რომ გაიყიდოს ოფიციალურად. ბატონო გიორგი, რამდენიმე დღის წინ ეს რაღაც თვეების წინ იყო რამდენი ქვინის ფესტივალი ეს ყავთო შემდეგ მარნეული ცვამის შესახებ ვისაუბროთ. კი, ანუ დღესაც საულია თველი და ამ პერიოდში სხვადასხვაგვარი ტურიზმიც, ღვინის ტურიზმი საკმაოდ აქტიურია ყვავის, კი ძალებები ხალხი ჩამოდის ოქ თველს და ესწრონ ყურძნის დაწოდვას და ესწრონ და ასე შემდეგ და ამიტომაც დაუმთხვიეთ ამ პერიოდს, თველის პერიოდს ღვინის კვირეული, ანუ ღვინის კვირეული მე-13 უნდა ჩატარებულიყო ღვინის დღე, ანუ შაშაშაშაცი ღვინის დღე აღნიშნეთ ოქტომბრის პირველ შაბათ დღეს, მაგრამ ერთი დღე არ იყო საკმარისი, ну ამდენი იმდენი სურველია რომ დაესწროს ამ დღესასწაულს, რომ ამიტომ გავშალეთ დროშიც, გეოგრაფიაც გავშალეთ და უკვე კვირეული. ეს პირველად ჩატარდა ეს ღვინის კვირეული. კვირეულად, ანუ პირველი კვირეული იყო, კი ბატონო. და დაიწყეთ კვირაზე მეთხანს გაგზელდა სხვადასხვაში 22 სექტემბერს გაიხსნა იყალთოში ქვეურის სკოლა აკადემია, ამას დავამთხრიეთ დაწყება ღვინის კვირეულის, შემდეგ თელავში იყო იმ დღეს ღონისძიება, მარნეული, მცხეთა, გუშინ იყო იმაში სიღნახში, გუშინ წმოკაცდავად, ქობულეთში ძალიან ისეთი დაგვეხმარენ იქაური აჭარის აგროსერვის ცენტრი, რომელმაც ძალიან კარგი დღესასწაული მოაწყეს, უკვე დასავლეთ საქართველოს მარნები მონაწილეობდნენ ამ დღესასწაულში და გუშინის ღონისძიება იყო დაჯილდოება. გუშინ იყო საზეიმო დახურვა რიყეზე და დაჯილდოება ჩატარდა უკვე მესამე ღვინის ეროვნული კონკურსი, ანუ ღვინის მესამე ეროვნული კონკურსი, სადაც დამსახურებული მევენახე და მეღვინეები. ანუ გუშინ ძალიან ბევრი ჯილდო გაიცა. იყო ღვინის კონკურსი, სადაც ღვინოები დაჯილდოვდნენ. იყო ახალი ჯილდო, რომელიც გუშინ პირველად გაიცა. დიახ, მაგის მომენტ ახალი ნომინაცია ეს უკვე რიყეზე გავაკეთეთ. ან ნომინაციაც არა, წოდება, დამსახურებული მეღვინის წოდება გადაეცა 8 მევენახეს და მეღვინეს. აქ არ გავყავით, იმიტომ რომ მევენახეებიც, ну, ბოლოს მიზანი მაინც ღვინის, კარგი ღვინის დამზადება და გადავეცით 8 ღვაწლმოსის, ასე ვთქვათ, მათ შორის ასაკოვანი ჩვენი დამსახურებული მეღვინეები და მევენახეებიც არიან, აკადემიკოსები, უბრალოდ მეცნიერები, პრაქტიკოსები და ასე შემდეგ. და 8-ვე მათგანი, რა თქმა უნდა, ეს კომისიამ შეიმუშავა, კომისია ღვინის საგანგებო შექმნით კომისია, სადაც ასოციაციები და რაც ორგანიზაციები ჩავწერთ და ალბათ ეს ხალხი, რომელებიც ნამდვილად იმსახურებენ და რომლებიც 10 წლეულებია უკვე იმსახურებიან მენახებო მეღვინეობის დარგის განვითარებას, ასე რომ კარგი კარგი წახალისება იქნება ფიზ და მოტივაცია. ბატონ გიორგი, ახლა საუბრისას ახსენეთ, რომ გაიხსნა ქვევრის აკადემია, ხო? სკოლა აკადემია, დიახ. და სასწავლო შესახებ რო გითხრათ, ან როგორ განვითარდება თქვა მოვლენები რასელით მისგან და სურველები თუ არიან? კი ბატონო, პირველ რიგში ეს ქვევრის ღვინო მოგეხსენებათ, რამდენიმე 10 წელია დაახლოებით დაბრუნდა, ისევ ყველა დაუბრუნდა ქვევს, ქვევს რომელიც ცოტა მივიწყებული იყო თქვათ 20-30 წლის წინ და იმდენად შემოვიდა მოდაში, ასე ვთქვათ, და იმდენად გავრცელდა ეს კულტურა ქვევრში ღვინის დაყენების მეთოდი მოგეხსენებათ, იუნესკოს მიერაც არის აღიარებული როგორც არამატერიალური მემკვიდრეობის ძეგლი და ამას გარდა უცხოეთში დაიწყეს, ანუ საქართველოს გაღთ ქვევრები გაწარმოებენ ღვინოს ქვევრში და ასე შემდეგ და გვჭირდებოდა ცოტა ჩამოჩენა ქონდა მეცნიერული მიმართულებით თვითონ ქვევრის წარმოება და ქვევრში ღვინის წარმოების მხრივ. ასე რომ აქ მეუფე ალავერდელის ინიციატივით იყო დონორების დაფინანსებით გაკეთდა ეს ქვევრის სკოლა აკადემია, სადაც ანუ ტექნოლოგიები არის ჩამოტანილი აბსოლუტურად თანამედროვე, მაგრამ დამზადდება ქვევრები, და ტექნოლოგიებში გულისხმობ ღუმელი, საზელი, თიხის და ასე შემდეგ და ლაბორატორია
სადაც ჩვენი ტრადიციული მეთოდით დამზადდება ეს ქვევრები, ისევე ხელით აშენდება, უბრალოდ გამოიწვევა და სხვადასხვა ტემპერატურაზე შენდებდება, რომ ტექნოლოგია ქვევრის წარმოების კიდევ უფრო შევისწავლოთ უკვე თანამედროვე მეთოდებით და რა თქმა უნდა მე გავოცოთ ეს ცოდნა. Плюс ამას რა თქმა უნდა ქვევრში ღვინის დაყენებასაც შეისწავლის ეს აკადემია. სტუდენტები თუ გამოჩნდნენ? სტუდენტები ძალიან ბევრი არიან, ჯერ სწავლა არ დაწყებულა, ჯერ გაიხსნა ეთიკვირის წინ, თუმცა ნუ იქ დარბაზი არის შეხვედრები, ალბათ დაიგეგმება ზუსტად როგორ მოხდება რა საქმე. სტუდენტები ძალიან ბევრია და არამატო საქართველოში ძალიან ბევრი ქვეყნიდან ინტერესდებიან ზოგადად თიხის და მე ქვევრის. ჩვენ შეგეთქვა ხოლმე ბატონთემროს მონტე ამ თემაზე რამდენ რამ დღეს ინაც იყო და ეს აღნიშნა. აი ხლა ბძანებ თქვენ რომ ძალიან დაინტერესება. აღსანიშნავია რომ ბოლო პერიოდში ძალიან გამოსწორდა ქართული ღვინის ხარისხი, ხო? რამდენად უკავშირებთ აი ამასაც რომ დავუშვათ რაღაცნაირად პოპულარული გახდა კარგი ღვინის დაყენება იმ ტრადიციის აღდგენა, რომელიც ყოველთვის ჩვენ ვაზის ქვეყანა თორწოდებული და სირცხვილიც კი საქართველოს თუ ღვინო იწურებოდეთ არსებობდეს და ამანაც ხوار შეუწყო ხელი და დავუშვათ ინტერესი ჩდება რომ აი ახალგაზრდები და ოჯახები არიან ხო რომლებიც თვითონ ცდილობენ რომ კარგი ღვინო დააყენონ შეისწავლონ ღვინის დაყენების ტექნოლოგია ამ კუთხითაც მნიშვნელოვანია ხო არის რა თქმა უნდა და თქვა იგიც უბრალოდ გამოსწორდაზე მე ვიტყოდი რომ ქართული ღვინის ხარისხი ყოველთვის თავის მოწოდების სიმაღლეზე იყო ქონდა ჩავარდნა უბრალოდ იმ წლებში ოდესაც ქვეყანაში იყო ჩავარდნა თუნი ჩავარდნა იყო და კი საშინელი რა თქმა უნდა და იგივე რამ დავარდა ქართული ღვინის ხარისხი და ფალსიფიცირებული кошმარები და სახელიც სახელიც რა თქმა უნდა მე გონი მოახერხეთ და ძალიან სწრაფად აღვიდგინეთ ის დამსახურებული სახელი აქვს ქართულ ღვინოს არ ასოცირდება იმ ქვეყნებთან სადაც საშუალო და საეჭვო ხარისხის მომზადება ქართული ღვინო რაღაცნაირად უკვე ისეთია რა ქვია ბეჭედია რომ კარგი უნდა იყოს ქართული ღვინო უკვე ნიშნავს საინტერესო უნდა იყოს საინტერესო როგორც მინიმუმი მოხდა რა ანუ იმის გადარვა არის კაცრი კონტროლი არის ნუ სერტიფიცირების მთელი პროცედურები არის ძალიან ბევრი ხალხი ჩაერთო იმაში რომ ხარისხი გამოსწორებული იყოს და ასე შემდეგ მაინც ყველაზე მნიშვნელოვანია მომხმარებელი სანამ არის როდესაც არის მომხმარებელი რომელიც ითხოვს მაღალ ხარისხს არის კარგი მომხმარებელი ეს ტელეფონებრივია და იმ კონტროლის და მარკეტინგული ღონისებების საშუალებით რომელიც არა მხოლოდ სააგენტოა სახელმწიფო დარგი ძალიან ერთ როგორ ვთქვათ ეს გაერთიანებული ამ იმართულებით და ის გეგმა არის ერთად შემუშავებული რასაც აკეთებს სააგენტო იქნება თუ თითოეული კომპანია მარკეტინგის ხრივ გაჩნდა მოთხოვნილება ქართულ მაღალხარისხიან ღვინოზე და შესაბამისად აუცილებლად იქნება მიწოდებაც მაღალხარისხიან ამაში იგულისხმება ის ქვევრის ტრადიციაზე დაბრუნება ის რომ საქართველოში ძალიან მიხარია რომ თქვათ იგივე 10 წლის წინ რაც არისო არის მომხმარებელი რომელიც ითხოვს განსხვავებულ საინტერესო სხვა ხარისხის ღვინოებს და გაჩნდა ის მცირე საშუალო წარმოებლები რომლებიც სწორედ ესეთ ხარისხს აწარმოებენ და აწვდიან მათ ასე რომ ძალიან მრავალფეროვანი გახდა მეღვინეობა საქართველოში რაც ძალიან კარგია სოფლიო ბაზარზე რა ხდება ღვინის გატანის კუთხით იგივე სოფლიო ბაზარზე აქაც მოხსენებთ ცოტა ჩავარდნები იყო წინა წლებში ნუ ჯერ უსეთი გაიხსნა ბუმი იყო შემდეგ ცოტა იქ კრიზისი იყო ჩვენ ტრადიციულ ბაზრებზე საბედნიეროდ სტატისტიკას თუ გადავხედავთ თითქმის ყველა მიმართულებით იზრდება ექსპორტი და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იზრდება სტრატეგიულად მნიშვნელოვანი მიმართულებებით აქ სტრატეგიულად მნიშვნელოვანში გულისხმობთ ის ქვეყნები რომლებიც დარგმა ერთობლივად შევიმუშავეთ სად უნდა გავავითოთ უფრო ჩვენი გაყიდვები და ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები სადაც იზრდება ექსპორტი ევროპის ქვეყნები სადაც ასევე იზრდება და განსაკუთრებით ხაზგასასმელი სტრატეგიულად მნიშვნელოვანი დიდი ბრიტანეთი და პოლონეთი შეირჩა ძალიან კარგი დაგვაქვს და აზიის მიმართულება ასევე ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიულად და განსაკუთრებით ჩინეთი აქ იზრდება კი არა გასამაგებული არის ექსპორტი წინა წელთან შედარებით მაშინ როცა წინა წელს თქვათ იმის წინა წელთან შედარებით გაუმაგებელი იყო და ძალიან ესეთი კარგი შედეგები გვაქვს ეს არ მხოლოდ მარკეტინგი და თქვათ იგივე ისწალის ხოვადაც ქართულ ღვინოს აქვს მეღვინეობის დარგს ასევე პოლიტიკურად საკმაოდ კარგი ურთიერთობაა ჩინეთთან და ეს ეხმარება ძალიან იმას რომ ქართული ღვინო უფრო კარგად იყიდება და თან პოპულარული ხდება, მოდური ხდება, თქვათ ჩინეთის იმ ნიშაში სადაც ქართული ღვინო იყიდება. ძალიან კარგი. ბატონ გიორგი, არ შემიძლია არ გითხოთ წიგნის შესახებ, წიგნის პრეზენტაცია იყოს ეს ღვინის გზამკვლევი 2016. ხომ ანუ რას მოიცავს, რას ნიშნავს ეს ღვინის გზამკვლევი და ანუ ქართულ და საით. ხოლ ქართულ ენაზეა, ორენოვანია თუ როგორ? ღვინის გზამკვლევი ეს არის ღვინის ეროვნული სააგენტოს და ღვინის კლუბის ერთობლივი პროექტი. ღვინის კლუბის პრეზიდენტი უკვე წლების წინ დაიწყო, მე ხოლმე კი ვიხსენებ, ალბათ შეიძლება უკვე მეათე გზამკვლევი არის, რაც გამოდის. გზამკვლევი ორენოვანია, ქართულ და ინგლისურ ენაზე. საუბარი არის რუსულადაც გამოვიდეს იგივე გზამკვლევი და ნუ ეს არის ღვინის გზამკვლევი, ის მომხმარებელი, ვისაც აინტერესებს ქართული ღვინო და ცოტა დაიბნევა
განსაკუთრებით ახლა უცხოელ მომხარებელზე არის საუბარი, ცოტა დაიბნევა, რომ რომელი გვინდა ჯობია იყიდოს ამ გზამკვლევის მეშვეობით. შეფასებები არის ქულები, არის სტილისტიკა, არის აღწერილი, ასე რომ მათ შეუძლიათ შეირჩიონ მათთვის სასურველში არჩიონ სასურველ ღვინო იმ მრავალფეროვნებაში, რაც საბედნიეროდ გვაქვს საქართველოს. ისე რთველის პროცესორს დაუბრუნდეთ, მოსავალი, რომელიც მოვადგლეხებს, მევენახებს, სრულად იქნება ჩაბარებული და მიღებული მღვინეებისგან, უკვე გადამუშავების კუთხე და იმიტომ ეს დანიშნულოვანია ხომ, იმიტომ რომ კი, რა თქმა უნდა. ძალიან კარგი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყუძენი არ უნდა დაფუჭდეს და ყუძენი სრულად უნდა გადამუშავდეს. სამწუხაროდ არის ეს ტენდენცია ბოლო წლებში, რომ მოთხოვნილება ყუძენზე ცოტა უფრო ნაკლებია, ვიდრე წარმოება. ამიტომ არის, რომ ბოლო წლებში სახელმწიფო შეისყიდის, იცით ალბათ, ჭარბ ყუძენს, ანუ იმ ყუძენს, რომელსაც კერძო სექტორი ვერ მოერევა, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ჩაიბარებს. და რა ამ ყუძენს რას შუბობს სახელმწიფო? Ну, პირველ რიგში მნიშვნელოვანია სახელმწიფო იბარებს და ანაზღაურებას მევენახი მაინც მიიღებს. ამის შემდეგ სახელმწიფოსთვის ესე თქვა თავის ტკივილიც კი არის, იმიტომ სახელმწიფო ღვინოს აყიდის, ანუ სახელმწიფო ქირავს ღვინის ქარხნებს, რომლებიც ამ არ ფუნქციონირებენ, იქ იბარებს ამ ჭარბ ყუძენს. შემდეგ ეს ღვინო მოგდოდება ერთ ქარხანაში, სადაც გამოიხდება ღვინის სპირტად. როგორც ღვინის სპირტი ათჯერ უფრო ნაკლებ ადგილს იკავებს, ვიდრე თვითონ ღვინო და მითუმეტეს ღვინო შეიძლება გაფუჭდეს ცოტა გამლობაში, სპირტი არ ფუჭდება. ამიტომ სპირტად გადავა და შემდეგ მიეცემა ის დანიშნულება, ზოგადად ყუძნის ფასი საქართველოსში ერთად მაღალია, რომ სპირტის ღირებულებაც მაღალია და მის არ იყიდება ფაქტობრივად, ესე ვთქვა, ფასიდან გამომდინარე, თუმცა ის და შენახული იქნებოდა წლების განმავლობაში, შესაძლოა შემდეგ ბაზარზე ფასი შეიცვალოს სპირტის სოფლიო ბაზარზე და საცალებში გადადეს მოკლედ. მაგრამ ამ საცხარულო რა თქმა უნდა სახელმწიფოს პოზიცია, რომ ცდილობს მევენახეებს, რაც არის მათი ერთ-ერთი ალბათ ერთ-ერთი შემოსავალი, ეს არ ჩაუგდოს და თვითონ შეიძლება ეს არ რა თქმა უნდა ზრუნვა მოსახლეობაზე და დასაფასებელია. და თვალში აქტიურად არიან ესე რამდენადაც ვიცი ჩართულები, როგორც ახლა ასე წინა პერიოდში იყვნენ ჩართულები, სხვა სხვა წარმომადგენლები ხო, ანუ სხვა სხვა სექტორის ეს რომელიმე ორგანო იქნება ვთქვათ, ანუ ეს დალოვანი სტრუქტურა იქნება თუ ან ნებისმიერ სხვა სახელმწიფო დაწესებულებების სამინისტროებიდან და ასე შემდეგ. თვლის ჩატარება იმდენად მნიშვნელოვანი პროცესია და ზოგადად თვლის ისეთი მნიშვნელოვანი პერიოდი არ ხოლმე კულტურული მხრივ, არამედ ეს ფინანსურად როგორც თქვი 100 მილიონზე მეტი შემოსავალი შევიდა ხოლმე ვენახების ოჯახებში. ამიტომ ამას უნდა სწორი წარმართვა და ის თვლის საკოორდინაციო შტაბი, რომელიც თავდობის დადგენილებით შეიქმნა სხვადასხვაშორის, მოიცავს სოფლიონობის სამინისტროს, მაგრამ ამას გარდა შედის ასევე ძალოვანი იგივე შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელიც აკოწოლებს უბრალოდ ამ ფულის მიმოქცევას, უსაფრთხოებას და ასე შემდეგ და თითქმის მთელი ზრუნვა არის აბსოლუტურად. აბსოლუტურად და არის კონტროლი, მუდმივი მონიტორინგი, რომ რაიმე არ მოხდეს ექსესი, რაიმე ზედმეტი არ მოხდეს და საბედნიეროდ წელს ესეთი არ ხდება. თუ გაქვთ ინფორმაცია მევენახეები რამდენ მაყოფილებია, იმიტომ რომ სულ არის ხოლმე საუბარი ფასთან დაკავშირებით. კონკრეტულ ფასნები თვითონებად გამოს მნიშვნელობა არა. რამდენად მაყოფილნი არიან წელს მევენახეები იმ ადეკვატური ფასით, რომელთაც დაუჭერ ჩაბრდა ორდენით. ზოგადად ის ვინც ყიდის რაღაც პროდუქტს ყოველთვის უნდა რომ მეტი აიღოს ჩაოლები ამბავეს ბიზნესის მარკეტინგში. ხო, ყოველგვარი გადამტვირთვის გარეშე ვთქვათ, რომ წელს უკმაყოფილო ფასი არავინ არ ყოფილა, ამას არ მალავდნენ პირადი შეხვედრების დროს ხშირად ვიცინობით ხოლმე, თუმცა ის ზემოთ ნუ იტყვი ამას, რომ აბარებდნენ ხოლმე მაყოფილები. კამერის წინაცაც არ ამბობენ, რომ კმაყოფილი არიან, ეს ჩაოლები მომენტია ყველა ის მომენტი თუ ნემ ნიყო ჩაოლები. მაგრამ ფასები ობიექტუალურად შეხედოთ მისაღები და საკმაოდ კარგი იყო წელსაც. ძალიან კარგია, რა რაიმე ხო არ არის ესეთი, რაც შეიძლება კიდევ თქვა და ითქოს, თქვენ ხო არ გნებოთ თქვენი აგენტოს კუთხით ითქოს რა, იმიტომ რომ ყოველთვის ასახარულო, როცა ქართულ ღვინოს უკავშირდება რაიმე სიახლე, მე წარმატებული, იმიტომ რომ მართლა ღვინო ერთ-ერთი ის სავიზიტო ბარათია ჩვენი ქვეყნის, რომელიც რაღაც სიამაყე ჩვენი, ხო? და ეს ბუხარი ერთად ამ ქართული ღვინო რა თქმა უნდა. ჩვენ სიამაყეა მნიშვნელოვანი პროდუქტია, ძალიან ფინანსურადაც, ისედაც კულტურულადაც და ემოციური, ღვინო ემოციური პროდუქტია ზოგადად. ეს ვიტყოდი უბრალოდ, ეხა ღვინის კვირეული დასრულდა და ღვინის კვირეული ოდესაც დავაფუძნეთ, ღვინის დღე ოდესაც დაფუძნეს ორი წლის წინ. ესეთი სლოგანი, იდეა ქონდა, რომ ზოგადად ქართველებმა უნდა ვისწავლოთ ბოთლის ღვინის მოხმარება, ანუ ღვინო, რომელსაც აწერია ვინა წარმოა, ანუ არიმალება მისი წარმოებელი და მისი ჩუქება. ან თქვა ღვინის დღეზე ეს ტრადიცია გვაქვს, რომ ჩვენ ყიდულობთ ერთ ბოთქვინოს, ანამდენ ბოთქვინოს და ჩუქნით ჩვენს ახლობლებს, ვისაც გვინდა რომ გაუზიაროთ ეს ღვინის მაგალითად. ბერ ღვინო მოჩხის რა კარგია. მე მე ტრადიცია დაგვიდა. მიუხედავად იმისა, რომ მე ვაღიარებ და ბერმაიც არ მომხმარებელია ალკოჰოლის. ძალიან ბევრი ღვინო მაქვს სახში და ვაგროვებ და ძალიან აი უცნაურია, ხო არ მოყვარს სასმელი, მე მოყვარს ღვინოს რომ ჩუქნიან. იმიტომ რაღაცნაირად სხვა მომენტი უფრო მეტია ეს ვიდრე სასმელი და ვიდრე ალკოჰოლი და სიამონის მოხმარება. აი გავყოთ
Polos Siamak, Petram, Firma Director, Mosheshan, Jealousy, Machuko Martel, Stone, the Bosses, Alemia Maka, is with Normux, Ashida, no Pimitri Machuko, and the Kimox, Zalis, as a Harlow Mets, very better, Bragadagim, all some one of the two never. That's just Mego the Planet. Evadon, Sassam, the Bolos, when I get to Tuari, I'm a controller, I should. When it's possible to be shown to us, and Jeremy Sahitan, Arbitram, Toys, just a moment here, we must do. Toro, Esa, Ideos Halonish, no, Sarah is moment, good business is Gapuchevan, so the Razzis of Mongolia, but with Hajapurigaki tomorrow. So do we know Prometheus, Queen Michel of Water? Tuli Aris Magnum says the Velida at the box, et Chemil at the Pacific at CS, compact of Agadis, Controlled in a club, but that is something. If you want, Albert might choose to do it. So that's what we do. Not true in some sense. Are it? We are not interested. Mă lăguină ce anul culturist în ațelia, ubrăut, s-a sfârșit, a venit cea mult cam s-a mâncat, doc și isi o sando. Tuta, nu, s-a cătul și mai problema țara, ris, respondem, s-a turistul obiect, s-a nu vinit turist, am zămuș obs, ruină, n-am dulat alu ce, n-am dulat alu ce. Da, sunt tot surodi să-ți acurde, pentru că tan, mai știu, și am trăit și ram dent, cu stumbro, pentru că tu trăit, le biram dent, actor, ne bule biari, pentru că tan, ce ni-am trăit. Da, sunt tot surodi să-ți acurde, sa colecția na cuvânti, te sunt obligat mult căsul colecția sau dau cotul da, degeaba cei n-au cotul da, da turismit, albat tu dau cu de sausia, calaki sausia, cahete, sa sunt de bici care se gîve telaușe, cine sau jaușe nu trăm, nu este nevoie să mergi la tine, calki ceam, bici. Am ușa jube, tivi mădulu, bătân Gheorghe, nu zâne bici tu, tivi mădulu, sau bici să tu zici carieră, vai răgaz nerec. Este să se caroloși pozitivuri, te-am dus și gulia, vii să obrați să scăpați de voi, nu știu, asta urgent, da, covul celui produs musauliani, de o putere armată, cu covul, o să-i spun, armată, eu zadur, covul, tu ești inteligent. Ce-i armată, eu sunt cavașcut. Cavașcut, cu niște armată, eu sunt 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 cavașcut, c